გამომცემლობა მერიდიანის ხელმძღვანელი კახა, რუსიძე გამომცემლობა დიოგენეს ბრალდებას ეხმაურება. რუსიძე უსაფუძვლოს უწოდებს დიოგენეს განცხადებას იმის თაობაზე, რომ მათი გამომცემლობა სიაშია, მოხვედრილი და მათ სხვებზე ნაკლები, სასკოლო, სახელმძღვანელო დაუმტკიცეს. კახა რუსიძის თქმით, დიოგენეს ბრალდება თითქოს მერიდიანს ქართულის სახელმძღვანელო დასრულებული არ ჰქონდა სიცრუეა. წიგნი მომზადდა და დოკუმენტაციასთან ერთად წარედგინა განათლების სამინისტროს დადგენილ ვადებში. მერიდიანის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ სამინისტრომ კონკურსი დამოუკიდებლად ჩაატარა და მათ გამომცემლობას მიღებულ გადაწყვეტილებებთან არანაირი კავშირი არ აქვს. ჩვენ განათლების და მეცნიერების სამინისტრომ მოგცა ისე ალბათ რაღაცა ჰაერზე გრიფი. აი ეს არის მათი ბრალდება. ჩვენ არ ჰქონდა არანაირი შეხება განათლების სამინისტროს ექსპერტებთან. 6 თვე სულ ცოტა თუმეტია და კიდევ ჩვენი ავტოთა ჯგუფები მუშაობდნენ ინტენსიურად, დღედაღამ, აი ნამდვილად დღედაღამ მუშაობდნენ და აი ამ მუშაობის შედეგი არის, რომ ეს სახელმძღვანელოები მომზადდა და ჩაბარდა თავის დროზე.